იმერელი საჯარო მოხელეები საკუთარდა საჯარო ავტომობილებში იმაზე მეც საწოს ასხავდნენ ვიდრე ავზი იტევდა. რეგიონის 12 მუნიციპალიტეტში გახარჯული საწოვით მთავარი არხი დაინტერესდა. გამოთხოვილ ოფიციალურ საჯარო ინფორმაციაზე 9 მუნიციპალიტეტმა გვიპასუხა. ვანის, თერჯოლის და ჭიათურის მუნიციპალიტეტებმა კი საჯარო ინფორმაცია დამალეს და კანონი დაარღვიეს. ყველაზე მეტი საწოვი ქუთაისმა მოიხმარა 106000 ლარზე მეტის. მას მოყვება ბაღდათი 74000 ლარითა და ტყიბული 72000 მეტი ღირებულების ბენზინით. მუნიციპალიტეტების მიერ გახარჯული საწოვის რაოდენობა ეჭვებს იწვევს სამოქალაქო აქტივისტებში. აქტივისტები დარწმუნებულები არიან, რომ საჯარო მოხელეები საწოს სამსახურეობრივი მიზნების გარდა პირად საქმეებზეც იყენებდნენ. ასევე არის შემთხვევები, როდესაც თანამდებობის პირები ბიუჯეტის ფულით შეძენილ საწოს იმ დროსაც ხმარობდნენ, როდესაც შვებულებაში იმყოფებოდნენ. ქუთაისის მუნიციპალური მანქანები, ასე რომ ვთქვათ, სამსახურეობრივი მანქანები, რომლებიც იყენებენ ჩვენი გადასახადებიდან მიღებული ხარჯით საწოს, ეს საწოვი არ ხმარდება, რა თქმა უნდა, ქალაქის კეთილდღეობას, ეს საწოვი უნდა ხმარდებოდეს ქალაქში მონიტორინგს, დაზიანებების იქნება თუ გარეგანათებების თუ გზების ასე შემდეგ, თუმცა ეს ხარჯები, რა თქმა უნდა, არ ნაწილდება ქალაქზე, ეს ხარჯები მათ გათვლილი აქვთ საკუთარი კეთილდღეობისთვის, პირადი ოჯახის წევრების კეთილდღეობისთვის, ეს იქნება სკოლა, აგარაკზე წასვლა, დასასვენებლად წასვლა თუ ჩამოსვლა. როგორც მთავრობის, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებიც ამ საწვავს და სატრანსპორტო საშუალებას იყენებენ პირადი სარგებლობისთვის, მათ შორის ადგილობრივ თვითმმართველობებს საკუთარმა აუდიტმაც რეკომენდაცია მისცა ხოლმე ხშირ შემთხვევაში, რომ ეს საკითხი მოგვარებული იყო, მაგრამ სამცხაროდ ამაზე ეფექტური კონტროლი დღეს არ არსებობს. მოსახლეობას გვიჭირდება კითხვა, რეალობაში რაში იხარჯება ეს საწოვი, რა მანძილს ფარავს და რა არის დანიშნულება, ხო? შესაძლოა იყოს სამსახურეობრივის გარდა სხვა დანიშნულებით მოხმარების ფაქტები, რადგან ვფიქრობ, რომ მოსახლეობას უნდა გქონდეს ინფორმაცია და შესაბამისად უწყებებმა უნდა იმუშაოს. ის რომ ხელისუფლება ხალხის ნაცვლად პირად კომფორტზე ზრუნავს, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებშიც ფიქრობენ. მესამე სექტორში აცხადებენ, რომ რეგიონში, სადაც გზები მოუწესრიგებელია, ინფრასტრუქტურა დაზიანებული და ზოგიერთი მუნიციპალიტეტი ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე დგას. თანამდებობის პირები ხალხის ფულით შეძენილი საწოვით პირადი და ოჯახის წევრებისთვის კომფორტის შექმნით არიან დაკავებული. რომ ხედავთ სავსეს ყოველთვის მერის ბარგირებას მანქანებით, ხედავთ ამ კონკრეტულად ამ ადამიანებს და პატარა ქალაქისებს გვაქვს ჩვენ საუბარი, ყოველდღიურად ხედავთ მაღალჩინოსნებს გადაადგილდებიან ამ შორის პირად საქმეზე სახელმწიფო სარგებლობაში არსებული ავტომობილებით, მაგრამ ვერ ხედავთ გაკეთებულ საქმეებს. კოლოსალური რაოდენობის საბიუჯეტო რესურსის ფლანგვა პირდაპირ კავშირშია კორუფციასთან, მამლებლობასთან და დანაშაულთან. ბიუჯეტის არამიზნობრივ ხარჯვასა და დახარჯულ ტონობით საწოს ოპოზიციაშიც ეხმაურებიან. ხელისუფლების ოპონენტების თქმით, ქართული ოცნება ნაცვლად მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებისა მხოლოდ პირადი ინტერესებით მოქმედებს. ქართულ მოოცნებამ ბოლო 12 წლის მანძილზე ზუსტად როგორც იმართება რუსული კლანური მართლობა, ისე დაამკვიდრა საქართველოსშიც კორუფცია. ეს არის კორუფციის სქემა, რასაც ჩვენ ვყურებთ და ნახავთ ციფრებშიც, რომ სახელმწიფო ბიუჯეტი იფლანგება პირადი მოხმარების ნივთებზე ერთი და მეორე საკუთარი ოჯახის წევრებისთვის, შეიძლება საკუთარი ოჯახის წევრებისთვის, შეიძლება ასე ნათესავებისთვის რიგდება ბენზინი, რომელიც არ ანუ ეკუთვნის რეალურად სახელმწიფოს. ანუ ჩვენი ჯიბიდან ამოღებული ფულით იწყობენ ცხოვრებას. ეს არის ტენდენცია, რომელიც 2012 წლიდან დაიწყო და ქართული ოცნების მთავარი პრიორიტეტი არის ბიუროკრატიული და ადმინისტრაციული ხარჯების გაზდა და მათ შორის, რა თქმა უნდა, შედის საწვავის. და თუ შევხედავ წინა წლებს, უკვე თამამად შეიძლება ითქვას, რომ ქუთაისში ბიუჯეტის 50%-ზე მეტი იხარჯება სახელფასო ფონდში და ადმინისტრაციულ ხარჯებში და არა ინფრასტრუქტურულ და სოციალურ პროექტებზე, რაც ამ ქალაქის ყველაზე მთავარი გამოწვევაა. ის ფაქტი, რომ იმერეთის რეგიონში ადგილობრივი ხელისუფლების ორგანოებში დასაქმებულები საწოს არამიზნობრივად ხარჯავენ, ამას პერიოდულად აუდიტის დასკვნაც ადასტურებს. სხვადასხვა წლების ანგარიშში აღნიშნულია, რომ მაღალი თანამდებობის პირები საწოს არაეფექტურად და არაჯეროვნად მოიხმარენ.